მოკლედ ხალხო, დღეს უნდა ვილაბარაკოთ კაცზე, რომლის გვარიც ოქტაგონზე უფრო ხშირად ისმის, ვიდრე ქართულ სუფრაზე გაუმარჯოს. საუბარია უსმან ნურმაგომედოვზე. ეს ის მომენტია, როცა მთელი MMA-ის სამყარო ზის და ელოდება საით გაუხვევს ეს ბიჭი. ახლა ის PFL-შია, სადაც ყველას ისე უგებს თითქოს ვარჯიშზე იყოს, მაგრამ ჰორიზონტზე UFC ჩანს. იცით ეს რას გავს? აი უბანში პრიუსით ტაქსაობდე. დღეში 500 ლარს აკეთებდე, მაგრამ გული ფერარისკენ მინიწევდეს, სადაც შეიძლება ბენზინის ფულიც ვერ დაგრჩეს, მაგრამ სამადიეროდ ყველა გიცნობს. უსმანი ახლა ზუსტად ამ გზაჯვარედინზე დგას. მისი კონტრაქტი PFL-თან წელს მთავრდება და ჰაერში დიდი ფულის და კიდევ უფრო დიდი ჩხუბების სუნი ტრიალებს. უსმანი ამბობს, რომ არსად ეჩქარება. აბა სად უნდა ეჩქარებოდეს? 27 წლისაა, ენერგია ტონობით აქვს, წონა იდეალური. გვარი კი ისეთი, რომ დაღესტანში ალბათ პურსაც ურიგო დაძლევენ. მას კიდევ ერთი ჩხუბი დარჩა კონტრაქტით და მერე უკვე ნამდვილი ვაჭრობა დაიწყება. PFL რა თქმა უნდა ასეთ ოქროს კვერთხების მდებელ ქათამს ასე იოლად არ გაუშვებს. ალბათ ისეთ კონტრაქტს დაუდებენ წინ, რომ ციფრების დათვლისას კალკულატორს ელემენტი დაუჯდება. მაგრამ აქ სხვა მომენტია, ამბიცია. როცა შენი ძმა ხაბიბია და შენი მწვრთნელი ისლამ მახაჩევი, მარტო ფულზე ფიქრი ცოტა დეხავს. გინდა თუ არ გინდა, იმ ოქტაგონზე უნდა შეხვიდე, სადაც მსოფლიოს საუკეთესო მღრნელები იკრიბებიან. ანალიტიკურად რომ შევხედოთ, უსმანი ახლა თავისი კარიერის პიკშია. მისი გრაპლინგი ისეთივე მყარია, როგორც ქართული ტრადიციები, ხოლო დგომში ის ბევრი UFC-ის ტოპ მებრძელზე უკეთ გამოიყურება. თუმცა აქ შემოდის სცენაზე ისლამ მახაჩევი, კაცი, რომელმაც იცის რა არის UFC-ის წნეხი. ისლამი ეუბნება: "დაიცადე ძმაო, სად გარბი ხარ?" ისლამს ესმის, რომ UFC-ში გადასვლა არაა მხოლოდ ჩხუბი. ეს არის მთელი პოლიტიკა, მედია წნეხი და სტრესი. ის ურჩევს, რომ კიდევ ერთი წელი დაიცადოს, რეიტინგი კიდევ უფრო გაიმყაროს და მერე ისე შევიდეს UFC-ში, რომ პირობები თავად უკარნახოს. ეს იგივეა, რესტორანში მშიერი კი არ შეხვიდე და რაც მოგეწონება ის შეუკვეთო. არამედ დანაყრებული მიხვიდე და მენიუ თავიდან გადააწერინო. და აი აქ იწყება ყველაზე საინტერესო, სოციალური ქსელები. უსმანმა და ილია ტოფურიამ ერთმანეთის ისეთი კომპლიმენტები ესროლეს ინსტაგრამზე, რომ მგონი კლავიატურები დადნა. ილია ჩვენი ბიჭია, თავდაჯერებული ჩემპიონი, რომელიც არავის არაფერს უთმობს. უსმანი კი თავისი დაღესტანური სიმშვიდით მიანიშნა, რომ თუ შეხვდებიან, ოქტაგონი პატარა იქნება. ეს დაპირისპირება უკვე ახლა ყიდის ბილეთებს. მიუხედავად იმისა, რომ უსმანი ჯერ სხვა ორგანიზაციაშია. წარმოიდგინეთ ეს ბრძოლა. ორი სრულიად განსხვავებული სკოლა, ორი განსხვავებული ხასიათი და ერთი ოქტაგონი. ეს იქნება მატჩი, სადაც ნერვები უფრო მეც ნიშნავს, ვიდრე ფიზიკური მომზადება. უსმანისთვის ახლა მთავარია ცივი გონებით მიიღოს გადაწყვეტილება. დაღესტანის კემპში ის ისეთ ლეგენდებთან ერთად ვარჯიშობს, როგორებიც არიან ბილალ მუხამედი და მახაჩევი. იქ სუსტებს არ აჩერებენ. ყოველი სპარინგი მათთვის ომია. ამიტომ როცა ისლამი ეუბნება, რომ უსმანი მზადაა, ეს არაა მხოლოდ მეგობრიული მხარდაჭერა. ეს არის ფაქტი. მაგრამ მზადყოფნა ერთია და სწორი დრო მეორე. ჩვენ კი გულშემატკივრებს ისღა დაგვარჩენია დაველოდოთ ამ დიდ ვაჭრობას. გადავა თუ არა უსმანი UFC-ში წელს, თუ კიდევ ერთი წელი PFL-ში დაიმტვერება. ერთი რამ ცხადია, სადაც არ უნდა წავიდეს, მის გვარს და მის ტექნიკას ყველა ანგარიშს გაუცვევს. მანამდე კი ალბათ კიდევ ბევრ სახალისო პოსტს უნახავთ მისგან და ილიასგან. ახლა მოდით პირდაპირ ვთქვათ. როცა შენი მწვრთნელი და მეგობარი ისლამ მახაჩევია, შენი ცხოვრება ცოტათი იმას გავს, მკაცრი მამა რომ გყავდეს და პაემანზე გასვლის წინ ინსტრუქციებს გიტარებდეს. ისლამი UFC-ის მეფეა, კაცი, რომელმაც დაღესტნური სკოლის დროშა ისე მაღლა აწია, რომ იქიდან ხედი მხოლოდ ღრუბლებზეა. და აი ეს კაცი უსმან ნურმაგომედოვს ეუბნება. დამშვიდდი შვილო, UFC არსად გაგექცევაო. რატომ? იმიტომ კი არა, რომ უსმანს მონაცემები არ აქვს. პირიქით, ისლამი ამბობს, რომ უსმანი ნებისმიერ UFC-ის მებრძოლს ისეთ დღეს დააყრის, რომ მერე სახლში მისასვლელი გზა დაავიწყდებათ. საქმე იმაშია, რომ ისლამი ჭადრაკს თამაშობს, როცა სხვები ნარდს აგორებენ. წარმოიდგინეთ სიტუაცია. უსმანი PFL-ში ისე დადის, როგორც საკუთარ ეზოში. ყველა მოგებულია, ყველა დაფენილია. UFC კი სხვა სამზარეულოა. იქ თუ შეხვალ, ყოველ მეორე კვირას უნდა ამტკიცო, რომ მარტო გვარი არ გაქვს ხმამაღალი. ისლამი ხედავს, რომ უსმანი ახლა 27 წლისაა. ეს ის ასაკია, როცა კაცი ფიზიკურად ხარივითაა, გონებით კი უკვე ხვდება, რომ თავით კედლის გატევა ყოველთვის კარგი იდეა არაა. მახაჩევი ურჩევს, რომ კიდევ ერთი წელი PFL-ის მილიონებში იბანაოს.
აბა დაფიქრდით, ვინ იტყოდა უარს $1,000,000-ზე, რომელსაც შედარებით ნაკლები რისკით იღებ? ეს იგივეა გითხრან, მოდი აქ წყნარად იყავი, ხელფასი გექნება და მერე გადაგიყვანენთ მთავარ ოფისშიო. მაგრამ აქ ერთი მაგრამ არსებობს. დაღესტნური სისხლი. უსმანი ხედავს, როგორ ჩხუბობენ მისი მეგობრები UFC-ში და ალბათ გული უცემს, უნდა რომ ისლამს და ხაბიბს გვერდით დაუდგეს. თუმცა ისლამის ანალიზი ძალიან ლოგიკურია. ერთი წელი მოითმინე, კონტრაქტი ბოლომდე ამოწურე და მერე UFC თვითონ მოვა შენთან მუხლმოდრეკილიო. მართალიც არის, როცა თავისუფალი აგენტი ხარ და თან წაუგებელი ჩემპიონი, დანა ვაიტი, UFC-ს უფროსი, ისეთ კონტრაქტს მოგიტანს, რომ ოქროს კალმით მოგიწევს ხელის მოწერა. ეს არის სუფთა ბიზნეს გათვლა. ისლამი უბრალოდ უფრთხილდება უსმანის ბრენდს. მას არ უნდა რომ უსმანი UFC-ში შევიდეს როგორც რიგითი ტალანტი. მას უნდა რომ შევიდეს როგორც მომავალი ლეგენდა. და აი აქ შემოდის ჩვენი საყვარელი თემა. ილია ტოფურიასთან პინგ-პონგი. ხალხო, ეს ხომ ნამდვილი შოუა. ილია ამბობს, რომ უსმანი მხოლოდ გვარით ცოცხლობს. უსმანი კი პასუხობს, რომ ილიას მხოლოდ ლაპარაკი ეხერხება. სინამდვილეში ორივემ კარგად იცის, რომ ეს ტრეშ თოკი მათ საბანკო ანგარიშებს ზრდის. ისლამ მახაჩევი ამასაც აკვირდება. მან იცის, რომ თუ უსმანი ახლა გადავა UFC-ში და პირდაპირ ილიას დაეჯახება, ეს იქნება წლის ბრძოლა. მაგრამ ამისთვის მზადებაა საჭირო. ისლამი ხედავს უსმანის პოტენციალს სპარინგებზე. ის ამბობს, რომ უსმანი ვარჯიშებზე ისეთ რაღაცებს აკეთებს, რასაც ტელევიზორში ვერ ნახავთ. მას შეუძლია 5 რაუნდი ისეთი ტემპით იჩხუბოს, რომ მეტოქეს ჟანგბადის ბალონი დასწივდეს მესამე რაუნდში. მოკლედ მეგობრებო, ისლამ მახაჩევის რჩევა არ არის მხოლოდ მეგობრული ლაპარაკი. ეს არის მთელი სტრატეგიული გეგმა. ის უსმანს ეუბნება, იყვი ჭკვიანი, ნუაყვები ემოციებს, ფული და დიდება არსად გაიქცევაო. ჩვენ კი გვერდიდან უყურებთ ამ ყველაფერს და ვფიქრობთ, ნეტავ მართლა ასეთი მომთმენია უსმანი, თუ ერთ დღესაც გაიღვიძებს და იტყვის, მე ყო პიეფელი, მომეცით ილია ტოფურია და ვნახოთ ვინ არის ნამდვილი ჩემპიონიო. სულ მალე გავიგებთ, მაგრამ მანამდე უსმანი აგრძელებს ვარჯიშს იმ კაცრ რეჟიმში, სადაც შეცდომა ეპატიებათ. ეს არის გზა მწვერვალისკენ და ამ გზაზე ისლამ მახაჩევი მისი ყველაზე სანდო ნავიგატორია. აბა მოდით ბოლო-ბოლო დავილაპარაკოთ იმაზე, რაც ყველას გვაინტერესებს. სად ვნახავთ უსმანს მომავალ წელს? მეგობრებო, UFC-ში გადასვლა არაა მხოლოდ ჩხუბი. ეს არის ნამდვილი გლადიატორების არენა, სადაც ხალხს შენის სისხლი და შოუ უნდა. უსმანი ახლა ზის თავის დაღესტნურ ბანაკში. უყურებს ხაბიბის ქამრებს, უყურებს ისლამ მახაჩევის დიდებას და ხვდება, PFL-ში დარჩენა ნიშნავს, რომ იქნები პირველი კაცი სოფელში, მაგრამ UFC-ში გადასვლა ნიშნავს, რომ მთელმა მსოფლიომ უნდა იცოდეს შენი სახელი. თუმცა აქ ერთი დიდი მაგრამ დგას. მედიის წნეხი. იქ თუ შეხვალ, მარტო ჭიდაობა აღარ გიშველის. იქ უნდა ილაპარაკო, უნდა იგაზაო და უნდა იყო მზად, რომ ყოველ კუთხეში პაპარაცი დაგხვდება. უსმან ნურმაგომედოვი ახლა იმ მომენტშია, როცა უნდა გადაწყვიტოს. უნდა რომ იყოს სტაბილური მილიონერი PFL-ში, სადაც კონკურენცია ცოტა ლაითია, თუ უნდა რომ UFC-s ოკეანეში გადახდეს, სადაც ზვიგენები დაცურავენ. ისლამ მახაჩევი მას ამიტომაც ეუბნება, მოითმინეო. ისლამმა იცის, რომ UFC-ში ერთი წაბორძიკება და მთელი მსოფლიო დაგაცინებს. აი წარმოიდგინეთ ილია ტოფურია, კაცი რომელიც თავდაჯერების განსახიერებაა. თუ უსმანი UFC-ში შევა და ილიას დაეჯახება, ეს იქნება არამხოლოდ სტილების ბრძოლა, არამედ მენტალური ომი. დაღესტნური სიმშვიდე ქართული ცეცხლის წინააღმდეგ. სიმართლე რომ თქვათ, ეს ისეთი ბრძოლაა, რომლის გამოც ხალხი ღამეს გაათენებს და ხინკალსაც კი დაივიწყებს 2 საათით. მაგრამ მოდით რეალობას შევხედოთ. PFL-ს არ უნდა თავისი მთავარი ვარსკვლავის დაკარგვა. ისინი ალბათ ყველაფერს გააკეთებენ, რომ უსმანი დაიტოვონ. შეიძლება ისეთი პირობები შესთავაზონ, რომ კაცმა იფიქროს, რა მინდა ამ UFC-ში, აქაც კარგად მაჭმევენო. მაგრამ ნურმაგომედოვების გვარი სხვა რამეს მოითხოვს. ეს გვარი მოითხოვს მწვერვალებს. ისლამი, ბილალ მუხამედი და მთელი ეს სასტავი უსმანს ყოველდღე ახსენებს, რომ ის ჩემპიონობისთვისაა დაბადებული. სპარინგებზე ის უკვე აჩვენებს, რომ UFC-s ტოპ 5-ეულის დონეა. მისი ტექნიკა, მისი გამძლეობა და ის ფაქტი, რომ 27 წლისაა, ნიშნავს, რომ ახლა არის მისი ოქროს ხანა. ისლამის რჩევა, ერთი წელი დავიცადოთო, არის სუფთა სტრატეგიული სვლა, რომ უსმანი UFC-ში შევიდეს როგორც მეფე და არა როგორც პრეტენდენტი.
საბოლოო ჯამში ყველაფერი მაინც უსმანის ხელშია. ის შეიძლება დარჩეს PFL-ში, მოიგოს კიდევ რამდენიმე მილიონი, გაამყაროს თავისი რეკორდი და მერე უკვე 28-29 წლის ასაკში სრულად ჩამოყალიბებული შევიდეს UFC-ში. ეს იქნება ყველაზე ჭკვიანული ნაბიჯი. როგორც ჩვენთან იტყვიან, სიფრთხილეს თავი არ სტკივაო, მაგრამ სპორტული ჟინი სხვა რამეა. ჩვენ გულშემატკივრებს რა თქმა უნდა გვინდა რომ ის ხვალვე ვნახოთ ოქტაგონზე ილიასთან, მაქს ჰოლოუეისთან და სხვა მხეცებთან ერთად. ეს იქნება ნამდვილი ფეიერვერკი. უსმანი ნამდვილად არის ის მებრძოლი, რომელსაც შეუძლია შეცვალოს ძალთა ბალანსი მსუბუქ წონაში. ასე რომ მეგობრებო, დაველოდოთ მოვლენების განვითარებას. უსმან ნურმაგომედოვი ახლა დიდ თამაშს თამაშობს. ისლამ მახაჩევი მას ზურგს უმაგრებს, PFL-ი ფულს თავაზობს, UFC კი დიდებას. ერთი რამ დაზუსტებით შეგვიძლია ვთქვათ. ეს ბიჭი ჯერ მხოლოდ იწყებს და მისი კარიერის საუკეთესო რაუნდები ჯერ კიდევ წინ არის. ჩვენ კი აქ ვიქნებით, ვუყურებთ, გავაანალიზებთ და ცოტა ვიღადავეთ კიდევაც, იმიტომ რომ სპორტი იუმორის გარეშე იგივეა რაც მწვანე ტკემლის გარეშე. ნახოთ ვინ იქნება შემდეგი, ვინც უსმანის დაღესტნურ მანქანაში მოყვება. მანამდე კი მშვიდობით დაველოდოთ ახალ ამბებს ოქტაგონიდან.